მოგესალმებით ფერმერებისა და სოფლის მეურნეობით დაინტერესებულთათვის აგრო სიახლეებს კვლავ მე გიგა აბულაძე წარმოგიდგენთ. პირუტყვის სწორი მოვლა მისგან ხარისხიანი პროდუქციის მისაღებად ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორია. ყუათიან კვებასთან და დაავადებების კონტროლთან ერთად პარაზიტებთან ბრძოლასაც დიდი მნიშვნელობა აქვს. მსგავსი პრობლემა განსაკუთრებით მეცხვარეებისთვის იდგა. მომთაბარე პრინციპებიდან გამომდინარე ცხოველის ვეტერინარული კონტროლი რთულად ხერხდებოდა. სწორედ ამ პრობლემის მოსაგვარებლად პროგრამა ალიანსები მცირე კავკასიაში დახმარებით სურსათის ეროვნულმა სააგენტომ ბიოუსაფრთხოების პუნქტები მოაწყო. სწორედ აღნიშნული პუნქტი მოინახულა საქართველოში ვიზიტით მყოფმა განვითარებისა და თანამშრომლობის შვეიცარიის სააგენტოს გენერალურმა დირექტორმა მანუელ ზაგერმა. We are very proud and very happy ჩვენ ძალიან ამაყი და ბედნიერები ვართ, რომ გვაქვს შესაძლებლობა დავეხმაროთ ქართულ მეგობრებს სოფლის მეურნეობის განვითარებაში. სოფლის მეურნეობა ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულებაა ამ ქვეყნისთვის. მას დიდი პოტენციალი აქვს. აღსანიშნავია, რომ მოსახლეობის დაახლოებით 50% ჩართულია სასოფლო-სამეურნეო წარმოების ჯაჭვში. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება საკვების წარმოება და რეალიზებაა. სწორედ ამ მიმართულებით ცხოველთა ჯანმრთელობას განსაკუთრებით დიდი მნიშვნელობა აქვს. პროდუქციის ექსპორტის დროს იქნება ეს ცოცხალი პირუტყვი თუ ხორცი, ცხოველთა ჯანმრთელობა, მიკვლევადობა, ვაქცინაცია და დაავადებათა კონტროლი უმნიშვნელოვანესი ფაქტორებია. რასაც ჩვენ აქ ვხედავთ, არის შესანიშნავი მაგალითი ცხოველთა მიკვლევადობისა და ჯანმრთელობის კონტროლის. შვეიცარიის განვითარებისა და თანამშრომლობის სააგენტო, სოფლიო სურსათისა და სოფლის მეურნეობის ორგანიზაციასთან ერთად ჩართული იყვნენ ამ პროექტის განხორციელებაში. მე ძალიან მიხარია, რომ შეგვიძლია შვეიცარიისა და საქართველოს თანამშრომლობის შედეგის ხილვა. I'm very happy to see such good cooperation between Switzerland and Georgia. პროგრამა ალიანსები მცირე კავკასიაში ოფისის ხელმძღვანელის თქმით, საქართველოში სოფლისა და სოფლის მეურნეობის განვითარებისთვის მსგავსი პროგრამების განხორციელებას დიდი მნიშვნელობა აქვს. ჰელენ ბრადბერი ამბობს, რომ საქართველოში დანერგილი სიახლეების შესაძლოა მეზობელ ქვეყნებშიც განხორციელდეს, როგორც ვაჭრობის, ეკონომიკის განვითარებისა და ცხოველთა ჯანმრთელობის მონიტორინგის წარმატებული შესაძლებლობა. We're very lucky that the Director General of ჩვენ ძალიან იღბლიანები ვართ, რომ SDC-ის დირექტორი ჩამოვიდა და თავად აწვერიელებს საქართველოში მიღწეულ შედეგებს. ეს აჩვენებს, რომ მსგავსი სისტემის ამოქმედება და სახელმწიფოსთან კოორდინირებული მუშაობა შედეგის მომტანია, რასაც დღეს აქ ვხედავთ შესაძლოა დაინერგოს მეზობელ ქვეყნებშიც, მაგალითად სომხეთში. საქართველოსთვის ეს ყველაფერი ძალიან მნიშვნელოვანია. ეს ნიშნავს, რომ ჩვენ შეიძლება გქონდეს უსაფრთხო ექსპორტი, როგორც ხედავთ, ყველაფერი კარგად მუშაობს. moving in the right direction. ეკონომიკისა და ვაჭრობის განვითარებისთვის ცხოველთა იდენტიფიკაცია, რეგისტრაციასა და ჯანმრთელობის კონტროლს, რომ განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს, ეთანხმება მსოფლიო სურსათისა და სოფლის მეურნეობის ორგანიზაციის პროგრამის ხელმძღვანელი მიხეილ სოხაძეც. შვეიცარიის განვითარების სააგენტო გახლავთ თანადამფინანსებად ისეთი უმნიშვნელოვანესი პროექტისა, რომელიცაც ეწოდება იდენტიფიკაცია, რეგისტრაცია და მიკვლევადობის სისტემა. და აღნიშნული სისტემა კი თავისუფლად უზრუნველყოფს იმ კონცეფტის ფერმიდან ჩანგლამდე სახელმწიფოს მიერ კონტროლს, რაც პირდაპირ და უშუალო კავშირში გახლავთ როგორც ცხოველის, ასევე ადამიანის ჯანმრთელობასთან. აღნიშნული ბიოუსაფრთხოების, ანუ ვეტერინარული პუნქტები გახლავთ ის უმნიშვნელოვანესი წერტილი, სადაც ხდება იმ ცხოველების პრაქტიკულად თითოეული მათგანის, ასე ვთქვათ, ვეტერინარული შემოწმება, რომლებიც გადაადგილდებიან ზაფხულიდან ზამთრის და პირიქით საძოვრებზე. შესაბამისად, აქ ხდება როგორც მათი კლინიკური დათვალიერება, ასევე ყველა ის ღონისძიება და ყველა იმ ღონისძიების გატარება, რაც საბოლოო ჯამში უზრუნველყოფს მათი და მათი მეპატრონეების ჯანმრთელობას პირდაპირ მნიშვნელობით. რას ნიშნავს ბიოუსაფრთხოების პუნქტი, როგორ ხდება ცხოველთა ჯანმრთელობის კონტროლი და რატომ არის აუცილებელი ის პირუტყვის ან მისი პროდუქტების ექსპორტისას? აგრო სიახლეების სურსათის ეროვნული სააგენტოს ვეტერინარიის დეპარტამენტის უფროსს ლაშავალიანს ესაუბრა. მოგეხსენებათ, საქართველოში მეცხოველეობა წარმოდგენილია გადასარეკი, ასე ვთქვათ, სისტემით, ანუ ცხოველები განსაკუთრებით ცხვარი წლის განმავლობაში მიემართება საზაფხულო საძოვარზე და ბრუნდება ზამთრის საძოვარზე. არსებობს ისტორიულად არსებული გადასარეკი ტრასები, რომელზეც სურსათის ეროვნულმა სააგენტომ დონორი ორგანიზაციების და მერსი კორპის დახმარებით ააშენა ეგრეთ წოდებული ვეტერინარული ზედამხედველობის, ანუ ბიოუსაფრთხოების პუნქტები. ბიოსაფრთხოების პუნქტებზე ხდება ცხოველების დარწყულება, ანუ მათი მოსასვენებელი ადგილიც არის ამავდროულად. ასევე რაც ყველაზე მთავარია, ხორციელდება ვეტერინარული კონტროლი, რომ დაავადებების გავრცელება არ მოხდეს და ასევე ხდება ცხოველების დამუშავება გარეგან პარაზიტებს. ანუ ცხრების შემთხვევაში მისი
ასე ვთქვათ, ჩახტუნება სპეციალურ აბაზანაში, სადაც ის გაიჟღინთება ვეტერინარული პრეპარატით, რომელიც შემდგომ მოკლავს ვექტორებს, ანუ ტკიპებს, ხოლო მსხვილფეხა პირუტყვის შემთხვევაში შეფრქვევის სახით იქნება ეს. აქვე ხორციელდება კონტროლი იმ გადაადგილებაზე, ცხოველების გადაადგილებაზე, თუ სად მიემართება და საიდან მოდის და ასევე როგორც უკვე ვახსენე, ხორციელდება ვეტერინარული კონტროლი, ანუ დაავადებებზე ზედამხედველობა, რამდენად ცხოველები არიან ჯანმრთელ მდგომარეობაში და რაიმე დაავადების აღმოჩენის შემთხვევაში, რა თქმა უნდა, სურსათის ეროვნული სააგენტო ერთვება შესაბამისი კომპეტენციის ფარგლებში. ჩავხდეთ მუხარანაბატონსა თავს დავანგრიათ ბანია წლები გავიდა და მუხრან ბატონთან ჩახტომა და მისთვის თავზე ბანის დანგრევა საჭირო აღარ არის. მუხრანში ბატონის სახლ-კარი აგროტურიზმის ცენტრად გადაიქცევა და სოფლისა და სოფლის მეურნეობის განვითარებას შეუწყობს ხელს. ევროკავშირის მიერ დაფინანსებული პროექტის ერთ-ერთი მიზანი აგრეთვე ადგილობრივების მაქსიმალური ჩართულობის უზრუნველყოფაა. როგორც საერთაშორისო ტურიზმის განვითარების ორგანიზაციის მენეჯმენტის დირექტორი ამბობს, აგროტურიზმი მთლიანად ტურიზმის სექტორში ერთ-ერთი ყველაზე სწრაფად მზარდი მიმართულებაა, რომელსაც საქართველოშიც დიდი პოტენციალი აქვს. ადგილობრივების თქმით, მათთვის განსაკუთრებით საინტერესო აგროტურისტული პროექტების სწორად დაგეგმვის სწავლება და რისკების გათვლის მიმართულებით ჩატარებული ტრენინგები იყო. პროექტი ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის ხელშეწყობითა და ევროკავშირის ფინანსური დახმარებით ორგანიზაცია საერთაშორისო ტურიზმის განვითარების მიერ ხორციელდება. I think it's very important and I think there is a great ჩემი აზრით ეს ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულებაა და საქართველოს აქვს შესანიშნავი პოტენციალი აგროტურიზმის გასავითარებლად. ბოლო 5 წლის განმავლობაში შესამჩნევია ზოგადად ტურიზმის გასაოცარი ზრდა თქვენს ქვეყანაში. ამავდროულად საკმაოდ შესამჩნევია ინტერესი კახეთსა და მცხეთა-მთიანეთში აგროტურიზმის განვითარების კუთხით. მუხრანის განვითარების ფონდისა და EBRD-ის დახმარებით ჩვენ ვახორციელებთ ტრენინგებს ადგილობრივებისთვის აგროტურიზმის მიმართულებით. ეს ყველაფერი ზამთარში დავიწყეთ და დაახლოებით ივნისის ბოლოს დავასრულებთ. აგროტურიზმი მუდმივად იზრდება. ეს არის ნიშური მიმართულება, რომელსაც დიდი პოტენციალი აქვს. ჩვენი ფონდი აქტიურად მუშაობს ადგილობრივ ხელისუფლებასთან ერთად, მუხრანის განვითარების მიზნით. იმედი გვაქვს, რომ ჩვენი იდეების განხორციელებისთვის გვექნება მწვანე შუქი. ჩვენი მისიაა ადგილობრივების ჩართულობით, მათი მოსმენით და მათთან ერთად დაგეგმვით, მივაღწიოთ საუკეთესო შედეგი მუხრანის მაცხოვრებელთა მდგომარეობის გასაუმჯობესებლად. ეს ძალიან საინტერესო არის და ახალი დარგი არის თუნდაც აქაური მაცხოვრებლებისთვის და ქალაქში მაცხოვრებელი პირებისთვის, ასევე უცხოელი ტურისტებისთვის, ვინც დაინტერესებული აგროტურიზმის სფეროთი. აგროტურიზმში მე პირადად ვხედავ ფერმერული მეურნეობის განვითარებას, ღვინის განვითარებას, იმიტომ რომ არის მრავალფეროვანი ვაზის ჯიშები გვაქვს მუხრანში, უფრო ძირთადად ამას ალბათ. საოჯახო ტიპის სასტუმროების განვითარებასაც თავისთავად. და კონკრეტული ინფორმაციები მივიღე მე რაც მაინტერესებდა და ჩემ ოჯახს რაც საინტერესებდა, ეს არის საოჯახო ტიპის სასტუმროების განვითარება, რასაც ჩვენ დიდი ხანია უკვე გეგმავთ ოჯახში. საქართველოში აგროჟურნალისტიკის განვითარებაზე გასულ გადაცემაშიც ვისაუბრეთ, სადაც სომხეთიდან ჩვენი კოლეგების ვიზიტზე გიამბეთ. დღეს აგროსიახლეებში ექსკლუზიური ინტერვიუს ბრიტანელ აგროჟურნალისტთან ჰეზერ როუს ბრიგსთან შემოგთავაზებთ. ინტერვიუს შემდეგ კი ეთერში აგრორჩევებით დაგიბრუნდებით. Hello and thank you for the interview first of all. მოგესალმებით და მადლობა ინტერვიუსთვის. პირველ რიგში დავიწყოთ საუბარი ტრენინგზე ჟურნალისტებისთვის, რაც თქვენი ვიზიტის მთავარი მიზანია. რა საკითხებზე იყო მსჯელობა და რამდენად საინტერესოდ წარიმართა თავად ტრენინგი? How important was that for the journalists from Armenia and Georgia who were here? Yeah, the აგროჟურნალისტთა ტრენინგის მთავარი მიზანი იყო, რომ წაეხალისებინა მონაწილეები, რათა მათ უფრო მეტად გააშუქონ ეს მართლაც შესანიშნავი თემატიკა. ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულებაა ალბათ დამეთანხმებით, რომ ჩვენ ყველანი მივირთმევთ საკვებს. როდესაც საუბარია აგროჟურნალისტიკაზე, ზოგჯერ ვერ აანალიზებენ იმ თემების მრავალფეროვნებას, რაც ამ მიმართულებით შეიძლება გაშუქდეს. საუბრისას აღმოჩნდა, რომ ჩვენ სომხეთს, საქართველოს და ბრიტანეთს გვაქვს გადაკვეთის წერტილები, საერთო თემები, რომელთა გაშუქებაც ასევე საინტერესო იქნებოდა.
So it was very interesting for those sites. მეც მინდა აღვნიშნო, რომ ნამდვილად საინტერესო იყო ტრენინგი. როგორც იცით, სომხეთი და საქართველო მეზობელი ქვეყნებია. თქვენი აზრით, რამდენად საინტერესოა სასოფლო-სამეურნეო თემატიკის გაშუქება კროს-სასაზღვრო ქვეყნებისთვის? In cross-border countries. I think it's crucial to talk across borders because ჩემი აზრით, ეს აუცილებელიც არის. დაავადებები, პესტიციდები არ აღიარებენ საზღვრებს. ასევე ძალიან ბევრი საერთო თემაა აქტუალური სამეზობლო ქვეყნებში. თუ თქვენ ხელს შეუწყობთ აგროსექტორის განვითარებას ორივე ქვეყანაში, ეს წაადგება ქვეყნებს შორის თანამშრომლობას და უკეთესი სამეზობლო ურთიერთობების ჩამოყალიბებას. There are many questions about ბევრი შეკითხვა არსებობს იმაზე თუ როგორ უნდა გავაშუქოთ აგრომიმართულების საკითხები, პრობლემები სხვადასხვა სოფლებში, როგორ უნდა მივუდგეთ თავად ფერმერებს, რომ უფრო გახსნილები იყვნენ. ხომ არ გაქვთ რაიმე რჩევები? I think you have to write your articles. ჩემი აზრით, აგროჟურნალისტებმა უნდა გააკეთოთ თქვენი პროდუქტი თავად ფერმერების გადმოსახედიდან. უნდა გამოიყენოთ ფერმერის მიწა, უნდა დააბიჯოთ მასზე. დაინახოთ თუ როგორ ხედავს სისტემას. ჩემი აზრით, სწორედ ეს არის ერთ-ერთი საიდუმლო კარგი აგროჟურნალისტიკის კეთებისას. მოისმინოთ, რას ფიქრობენ ისინი, როგორ ხედავენ პრობლემას, რა მოსაზრებები აქვთ. ფერმერს უნდა უთხრათ, რომ ჩვენ საუბრობთ მათი ენით. ჩემი აზრით, მნიშვნელოვანია დროის შეგრძნებაც. არ ექნება აზრი იმაზე საუბარს თუ რა ხდება ზამთარში, მაშინ, როდესაც უკვე გაზაფხულია და სხვა თემები აქტიურდება. ასე რომ, მნიშვნელოვანია კარგად ვიცოდეთ აგროკალენდარი. It has to be right at the right time. You have to know the agricultural calendar. Yeah, the agricultural calendar is very important. დიახ, აგროკალენდარი ნამდვილად მნიშვნელოვანია ჟურნალისტისთვის. ასევე საინტერესოა ისენა, რომლითაც ფერმერს ვესაუბრებით. ხშირ შემთხვევაში ჟურნალისტები რთულ წინადადებებს, სიტყვებს იყენებენ, რაც ზოგჯერ მათთან ურთიერთობას არ თულებს. როგორია თქვენი გამოცდილება ამ მიმართულებით? How big problem is this and what should journalists do? I think you have to take it on a case by case basis because if they really ჩემი აზრით, ეს ყველაფერი ინდივიდუალურად უნდა განვიხილოთ. თუ ფერმერს ვესაუბრებით, შეიძლება არსებობდეს გარკვეული სიტყვათა წყობა, რამაც ის შებოჭოს და ჩვენთან საუბრის გაგრძელების სურვილი გაუქროს. მნიშვნელოვანია მოვახდინოთ ინტერპრეტირება და ჩვენი სათქმელი განსხვავებული, მარტივი, ნაცნობი ენით ვთქვათ. თუ რაღაც საკითხზე მეცნიერს ვესაუბრებით, შემდეგ კი ეს ყველაფერი ხალხს უნდა ვუამბოთ, მნიშვნელოვანია მოვახდინოთ საუბრის ინტერპრეტირება. აქვე საინტერესო იქნება თქვენი რეპორტაჟის გასვლის შემდეგ მიხვიდეთ იგივე მეცნიერებთან და კითხოთ, რამდენად სწორად გადმოეცით მათი სათქმელის შინაარსი. ინფორმაციის სისწორე მნიშვნელოვანია, რადგან აგროჟურნალისტიკა არის ინფორმატიული და არა სენსაციური. It's not sensational. And your last words were თქვენი ბოლო სიტყვები ძალიან საინტერესო იყო. როდესაც აგროჟურნალისტიკისთვის სენსაციის მიუღებლობაზე საუბრობდით, მოდით ვისაუბროთ დარგობრივ ჟურნალისტიკაზე. რამდენად მნიშვნელოვანია ჟურნალისტი იყოს ორიენტირებული კონკრეტულ ერთ მიმართულებაზე და ჰქონდეს ამ საკითხის გაშუქების შესაბამისი ბაზაც. For example, how important is this? I think as you need to understand the ჩემი აზრით მნიშვნელოვანია გავითვალისწინოთ, რომ ყველა სექტორი არის ერთმანეთთან ჯაჭვურ ბმაში. თუ თქვენ მუშაობთ ტელევიზიაში, სავარაუდოდ მოგიწევთ საუბარი აგრარულ პოლიტიკაზე, სოციალურ მდგომარეობაზე და რა გავლენა აქვს აგროსექტორს სოციალურ ვითარებაზე ქვეყანაში. ასე რომ, მნიშვნელოვანია აგროჟურნალისტს ჰქონდეს საბაზისო ცოდნა სხვადასხვა მიმართულებით და ამავდროულად სპეციალიზდებოდეს ერთ კონკრეტულ სფეროზე. We all have the environment, so everything is impacted by this. So you have to have ანუ მნიშვნელოვანია რომ მქონდეს ზოგადი ცოდნა სხვადასხვა თემების. choose the specific direction on what you're going to work, yeah? Yes. But with the general knowledge. With the general knowledge in the background and კი, უნდა გქონდეს ძირეული ცოდნა, გამოცდილება და შემდეგ მოძებნო შენი გზა კონკრეტული მიმართულებისკენ. ერთ მაგალითს მოვიყვან. შარლოტ სმიტი ბრიტანეთში ერთ-ერთი საუკეთესო აგროჟურნალისტია. ის აბსოლუტურად განსხვავებულ თემებზე მუშაობდა. ერთ დღესაც სთხოვეს სიუჟეტის მომზადება აგრომიმართულებით. სწორედ ამ სიუჟეტზე მუშაობისას მიხვდა, რომ ეს იყო მიმართულება, რაზეც უნდოდა მუშაობის გაგრძელება. სადაც ხედავდა საკუთარ თავს. ჩემი აზრით, ის დღეს ინსპირაციის წყაროა სხვა ჟურნალისტებისთვის. whatever the nation, because she made this step and she is so passionate about her agriculture. Very good.
ძალიან საინტერესო მაგალითია. საქართველოში და ალბათ სხვა ქვეყნებშიც ერთ-ერთი ყველაზე რთული მომენტია, როდესაც რამდენიმე საინტერესო თემა გაქვს, რომლის გაშუქებაც შეგიძლია. მაგალითად, ხუთი. პროდიუსერი გეუბნება, რომ ამ ხუთიდან მხოლოდ ერთი უნდა მოამზადო. ყოველთვის რთულია ამოარჩიო ყველაზე საინტერესო და მნიშვნელოვანი თემა. თუ არის რაიმე წესები, რომელსაც უნდა მივყვეთ თემის არჩევის დროს. Is there any kind of, I don't know, advices what you should follow at that moment? I think the first thing you need to think about is the timeliness. The second thing პირველ რიგში, რაზეც უნდა ვიფიქროთ, არის დრო. მეორე, რამდენად მნიშვნელოვანია საკითხი ფერმერისთვის. პრიორიტეტი შეიძლება მიანიჭოს სწრაფად მოახლოებად საფრთხეს, მაგალითად, ახალ მწერს ან დაუყოვნებლად ჩასატარებელ წამლობას. აგრეთვე საინტერესო იქნებოდა ეკონომიკური ნაწილის გათვალისწინება და ზოგადი ფერმერული ინტერესის. ეს საკითხები რომ ჩამოვწეროთ პუნქტებად და ჩვენი თემები გავაანალიზოთ, ალბათ საუკეთესო ვარიანტს შევარჩევთ. classify it according to those criteria, I think. რომ შევაჯამოთ, რა არის ზოგადად აგროჟურნალისტიკა და რისთვის გვჭირდება ის? It covers from what's new to აგროჟურნალისტიკა აშუქებს იმას, თუ რა არის ახალი, როგორია რჩევები, გადაჭრის გზები. ის არის ინფორმაციული ხასიათის. ის არ არის სენსაციური. ის ეხმარება ფერმერებს მიიღონ ინფორმირებული გადაწყვეტილებები. აჩვენებს კარგსაც, ხშირად მნიშვნელოვანია ინსპირაციის ჩვენება. ერთი რამ, რასაც ფერმერებისაგან მოისმენ, როდესაც ისინი რაიმე სიახლეს გაიგებენ, არის: "ოჰ, ეს ჩემს ფერმაში არ იმუშავებს, არ გამომადგება." სწორედ ამიტომ უნდა ვაჩვენოთ ის, ვინც ეს დანერგა, გააკეთა და ინსპირაციის წყაროა. ჩემი აზრით, უმნიშვნელოვანესია აგროჟურნალისტი იყოს ხიდი ფერმერსა და მეცნიერებას შორის. რაც ახლოს არიან ერთმანეთთან ფერმერები და მეცნიერები, მით უფრო სარფიანია სოფლის მეურნეობა. აუცილებლად უნდა ვეცადოთ ხიდის შექმნას მომხმარებელსა და ფერმერს შორის, რადგან ხშირად ადამიანები, ვინც ქალაქში ცხოვრობს, კარგავენ კონტაქტს სოფელთან. არ იციან, რას აკეთებს ფერმერი. so many rumors and falsenesses, some of which we've talked about in this For course. example, as you know, we are going to have როგორც this იცით, სულ მალე სამეზობლო აგროგილდია ჩამოყალიბდება, რომელიც გაერთიანებს არამხოლოდ ჟურნალისტებს, არამედ ბიზნესს, ხელისუფლებას, ფერმერს, არასამთავრობო სექტორს. მათთვის შექმნის მრგვალმაგიდა, სადაც განხილული იქნება ყველა მნიშვნელოვანი, საინტერესო და აქტუალური საკითხი სოფლის მეურნეობაში. ჰეზერ, თქვენი აზრით, რამდენად საინტერესო და მნიშვნელოვანი იქნება სამეზობლო აგროგილდიის შექმნა? agriculture and agro sector in general. What do you think? How important will this be? I think this is one of the best steps. ჩემი აზრით, ეს არის ერთ-ერთი საუკეთესო ნაბიჯი, რაც შეიძლება გადადგათ. ეს იქნება შესანიშნავი შესაძლებლობა, რადგან რაც მეტია დიალოგი, რაც მეტია კომუნიკაცია, სექტორთ შორისი თანამშრომლობა შედეგები ბევრად მარტივად მიიღწევა. მე გილოცავთ ამ შესანიშნავ წამოწყებას. I congratulate you on organizing it. Thank you so much. მადლობა ინტერვიუსთვის. ჩემთვის ძალიან საინტერესო იყო თქვენთან საუბარი. ჩემთვის დიდი პატივია საქართველოში სტუმრება. თვალს ვადევნებ აგროჟურნალისტიკის განვითარებას თქვენს ქვეყანაში და მინდა აღვნიშნო, რომ ის უკვე ინსპირაციის წყაროა. რეკლამა აგროს სიახლეებში. დაგვიკავშირდით 577 69 4102. აგროსესხებისა და შემოსავლის დაზღვევის მიზნით ფერმერებისთვის ფინკა ბანკმა და GPI ჰოლდინგმა ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმს მოაწერეს ხელი. ამ საინტერესო და ერთობლივ პროექტზე სასაუბროთ ჩვენთან სტუმრად ფინკა ბანკის საკრედიტო დეპარტამენტის უფროსი ირაკლი აბაშიძე და GPI ჰოლდინგის პროექტების მენეჯერი ნათია ფერაძე გვესტუმრნენ. მადლობა სტუმრობისთვის, საინტერესოა რა ექსკლუზიურ პირობებს სთავაზობთ ფერმერებს. მოგესალმებით. ფინკა ბანკი და GPI ჰოლდინგი საკმაოდ დიდი ხანია დაახლოებით უკვე 2 წელია რაც თანამშრომლობენ და ერთობლივად საკმაოდ ბევრი პროექტი გვაქვს განხორციელებული. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი კლიენტების კომფორტი, განსაკუთრებით ისეთ რეგიონებში, სადაც ფინკა ბანკს აქვს ფილიალები და ხელმისაწვდომი დაზღვევა არ არის, ასე ვთქვათ. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ესეთი კლიენტებისთვისაც იყოს ხელმისაწვდომი დაზღვევა. ამიტომაც გადავწყვეტეთ, რომ ამჯერად უკვე ვითანამშრომლობთ აგროდაზღვევის მიმართულებით და ფინკა ბანკის ნებისმიერ კლიენტს უკვე შეეძლოს, ასე ვთქვათ, აგროდაზღვევით სარგებლობა. ერთი სარგებლის პრინციპით ფინკა ბანკის ყველა ფილიალში შეიძინოს როგორც აგროდაზღვევის პოლისი, ასევე ისარგებლოს ძალიან ექსკლუზიური პირობებით, რასაც ირაკლი ცოტა მოგვიანებით გაგვაცნობს. რა ტიპის დახმარებაზეა საუბარი? მოგესალმებით, სალომე. კარგი სიახლე გვაქვს ფერმერებისთვის. ფინკა ბანკ და GPI-ის ერთობლივი პროდუქტი. ამ პროდუქტით ვაერთიანებთ რამოდენიმე პროდუქტს, რომელიც გვინდა უკვე შევთავაზოთ ჩვენ ფერმერებს. ეს არის უპროცენტო აგრო დაზღვევის განვადება. ეს არის სპეციალური პირობები აგროსესხებზე და ასევე გადახდის გრაფიკი, ამ სესხის გადახდის გრაფიკი, რომელიც მორგებული იქნება თვითონ ფერმერის შემოსავლებზე, ანუ იმ კულტურის შემოსავლებზე,
ფაქტორზე, რომელზედაც ჩვენ უნდა გავცეთ სესხი და დავაფინანსოთ ეს სესხი. შესაბამისად, აქ რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის ფაქტიურად ამ ყველა ბენეფიტთან ერთად ფერმერი ასევე იღებს დაზღვეულ მოსავალს და თქვენ მოგეხსენებათ იგივე წინა წლების სტატისტიკა რო ავიღოთ, საკმაოდ ბევრი სტიქიური უბედურებები მოხდა და შესაბამისად ბევრს დაესეტყვა, ბევრს მოეყინა მოსავალი და აქედან გამომდინარე ის სესხები, რომელიც უნდა გადაიხადათ ბანკში, შეექმნათ პრობლემები. აქედან გამომდინარე, სწორედ ესეთი პაკეტური პროდუქტი საშუალებას აძლევს ფერმერს უკვე რომ აიღოს სესხი, ისარგებლოს უპროცენტო აგრო დაზღვევით და ასევე შემოსავალი იყოს მისი დაზღვეული და მშვიდად გადაიხადოს, ესე ვთქვათ, ეს სესხი უკვე. თქვენ ზარალზე საუბრობდით, რამდენი არის ანაზღაურებული ზარალი უკვე მონაცავებით? ამაზე უფრო დაზღვევის მიმართულებით მე ჩავართვები. ამ კუთხით ერთ ციფრს დავასახელებდი ძალიან დიდი სიამოვნებით, ესე ვთქვათ, და სიამაყით, იქიდან გამომდინარე ციფრი ნამდვილად არ არის ვთქვათ დაბალი, მხოლოდ GPI Holding-ის მიერ მხოლოდ აგრო დაზღვევის მიმართულებით 2017 წელს, ანუ შარშან აგრო დაზღვევის მიმართულებით ანაზღაურდა 5 მილიონზე მეტი ლარი. წარმოიდგინეთ, ეს არის ის ციფრი, ზუსტად აი ეს ვთქვათ ის ზარალი, რაც მიადგებოდა პირდაპირ მოსახლეობას, ფერმერებს, რომ არ ქონოდათ იმ მომენტში დაზღვევა. ამიტომაც მარტო ამ ციფრიდან გამომდინარე შეგვიძლია ვნახოთ და თვალსაჩინო დავინახოთ, რამდენად მნიშვნელოვანია ფერმერისათვის, რომ ქონდეს დაზღვევა ყველაზე ისეთ მომენტში, როდესაც ყველაზე მეტად სჭირდება მას ეს. რა პროცედურები უნდა გაიაროს ფერმერმა იმისათვის, რომ უპრობლემოდ მოხვდეს თქვენს ერთობლივ პროგრამაში? ზოგიერთ დაზღვევის კუთხით. კი ბატონო, მე სესხების კუთხით მივისაუბრე. ანუ რაც შეეხება დაზღვევის კუთხით, აქ არის ორი მიმართულება, რომელიც უნდა აღვნიშნოთ. პირველი მიმართულება არის სუბსიდირებული აგროდაზღვევის პროგრამა, რასაც სახელმწიფო სთავაზობს თავის, ასე ვთქვათ, ბენეფიციარებს და აქ არის კონკრეტულად განსაზღვრული ის კატეგორია ფერმერებისა, რომლებთაც შეუძლიათ ისარგებლონ კონკრეტულად აი ამ სუბსიდირების პროგრამით. ერთი არის ის, რომ მას უნდა კონდეს მას უნდა მოყავდეს მოსავალი ისეთ მიწაზე, რომელიც არის დარეგისტრირებული და ეს ამ მიწის ფართობი არ უნდა აღემატებოდეს 5 ჰექტარს. მხოლოდ მარცვლეული შემთხვევაში არის გამონაკლისი, როდესაც ეს ფართობი არის 30 ჰექტარი. ყველა ისეთ ფერმერს, რომელსაც დარეგისტრირებული აქვს მიწა და 5 ჰექტარს ან 30 ჰექტარს მარცვლეული შემთხვევაში არ აღემატება, ეს ფართი ასეთ შემთხვევაში ყველა შეუძლია რომ სუბსიდირებით ისარგებლოს. და რას გულისხმობს სუბსიდირება ამ შემთხვევაში, რაც თავაზობს სახელმწიფო, თუ ამ კრიტერიუმებს აკმაყოფილებს ჩვენი ფერმერი, ასეთ შემთხვევაში სახელმწიფო იხდის ჯამური, ესე ვთქვათ, დაზღვევის ღირებულების 70%-ს. მხოლოდ ვაზის შემთხვევაში არის გამონაკლისი, როდესაც 50% იხდის. წარმოიდგინეთ, 70% საკმაოდ დიდი, ესე ვთქვათ, წილია და საკმაოდ კარგი შანსი არის ფერმერებისთვის, რომ ისარგებლონ აი ამ სუბსიდირების პროგრამით. თუმცა, ეხლა გადავიდეთ ისეთ ფერმერებზე მეორე მიმართულებაზე, რომლებიც ვერ ისარგებლებენ, ან მიწა არის მაგალითად არ არის დარეგისტრირებული, ან მიწის ფართობი აღემატება 5 ჰექტარს. ასეთ შემთხვევაში ჩვენ, რა თქმა უნდა, შევთავაზებთ ზუსტად ანალოგიურ პროდუქტს, ფინკა ბანკით შესთავაზებთ სესხზე ანალოგიურ პირობებს, მხოლოდ განსხვავება ის იქნება, რომ სახელმწიფო სუბსიდირებით ვერ ისარგებლებს და დაზღვევის ღირებულების გადახდა სრულად მოუხდება. კი, უბრალოდ აქვე მინდა დავამატო, რომ ანუ პრინციპში ეს ყველაფერი როგორც ნათიამ აღნიშნა, კეთდება ერთობლივი პროდუქტით, ესე ვთქვათ, ეს GPI-ის მიერ და ფინკა ბანკის მიერ და ამ დაზღვევასთან ერთად, როგორც წინა საუბარზე აღნიშნე, მე ვთავაზობ პაკეტურად, ანუ დაზღვევის გარდა ვთავაზობ ჩვენ ამ დაზღვევის უპროცენტო განოდებას იმ წილს, რაც უნდა გადაიხადოს მან თავისი წილი, ანუ ეს 30%, რაც უნდა გადაიხადოს მან, ანუ ამის უპროცენტო განოდებას ვთავაზობთ და ასევე რადგანაც ის განოდებას და სარგებლო ზოგადად აგროდაზღვევით, ხო, ანუ მას აქვს შესაბამისად აგრომეურნეობა. ამ შემთხვევაში უკვე ჩვენ ვთავაზობთ უკვე ფინანსირებას, ესე ვთქვათ, და ვთავაზობთ სესხს იმისთვის, რომ თავისი აგრომეურნეობა კიდევ უფრო მეტად განავითაროს და კიდევ უფრო მეტად გაზარდოს, ესე ვთქვათ, და აქაც გვაქვს რაღაც სპეციალური პირობები და განსაკუთრებული პირობები, ვინც აბოლჯამში ისარგებლებს ამ პაკეტური მომსახურებით. და აქვე მინდა კიდე ხაზი გაუსვა, რომ ამასთან ერთად ამ სესხის სარგებლობის შემთხვევაში, როგორც აგროდაზღვევის განვადების, ასევე სესხის შემთხვევაში თვითონ შემოსავალზე არის უკვე და კულტურის შემოსავალზე არის აგებული უკვე გადახდის გრაფიკი. მომხმარებელს მოუწევს სწორედ იმ შემოსავლების მიღების დროს ამ სესხის გადახდა, როგორც აქ რაც ახასიათებს, ვთქვათ, სამეურნეო ციკლს.
წელიწადში რა დაუჯდება ფერმერს ეს დაზღვევა და რა ტიპის კულტურებზე ვრცელდება, ესეც საინტერესოა. ფაქტობრივად ყველა ტიპის კულტურაზე ეს თქვა ვრცელდება ეს აგროდაზღვევის სუბსიდირების პროგრამა, რაც კი საქართველოში მოყავთ და როგორც აღნიშნე სუბსიდირების წილი ყველა კულტურაზე გარდავაზის არის 70% და მაგალითად ერთ-ერთი კულტურის მაგალითზე რო ვთქვათ, ყველა კულტურას თავისთავად სხვადასხვა ღირებულება აქვს, მაგალითად ხორბალი თუ მოყავს კლიენტს და ვთქვათ 1 ჰექტარი მიწის ფართობზე, აი ამ ასეთი პოლისის ღირებულება იქნებოდა წელიწადში 100 ლარი და ამ შემთხვევაში 70%, ანუ 70 ლარი იქნებოდა გადახდილი სახელმწიფოს მიერ და 30 ლარი დაუჯდებოდა აი ამ კონკრეტულ кейსს და მაგალითად რო ვთქვათ, ჩვენ ფერმერს დაზღვევა აი ესეთი პოლისისა. თუმცა როგორც ხედავთ, საკმაოდ დიდი წილი არის სახელმწიფოსი და ვფიქრობ, რომ ყველა ფერმერი მაქსიმალურად უნდა ჩაერთოს ამ პროექტში, იმისათვის რომ ისარგებლოს, სრულად ისარგებლოს იმ პირობებით, რასაც GPI Holding და Pinka Bank ერთობლივად თავაზობენ. სალმე აქვე დავუმატეთ თქვენ წინა კითხვაზე დასვით ესეთი შეკითხვა დასვით თუ როგორ უნდა ისარგებლო და სად უნდა ისარგებლო, ხო? აუცილებლად აქ კიდევ ერთხელ ხაზს გავუსმევ, რომ აუცილებლად ის ფერმერები, ის ადამიანები, რომლებიც ეწევიან სოფლის მეურნეობას, უნდა მოვიდნენ Pinka Bank-ის ყველა ფილიალში, ნებისმიერ ფილიალში და შესაბამისად შეუძლიათ უკვე ნებისმიერი ფილიალიდან ისარგებლონ უკვე ამ პროდუქტით. ჩვენ საკმაოდ ფართო ქსელი გვაქვს და საკმაოდ ბევრი ფილიალი თუ არ წარმოდგენილი რეგიონში და ჩვენი ფილიალები უკვე მზად არიან ესე ვთქვა და უკვე აქტიურად მუშაობენ ამ მიმართულებით, რომ მოემსახურონ ყველა დაინტერესებულ პიროვნებას, რომელსაც სურს ისარგებლოს ამ პაკეტური პროდუქტით, რომელსაც თავაზობთ GPI და Pinka Bank-ი ერთობლივად. თვითონ რაც შეეხება თუ რაღაც სანამ ფილიალში მოვიდნენ ექნებათ კითხვები, შესაძლებელია დარეკონ ჩვენს ხელხაზზე, Pinka Bank-ის ხელხაზზე, რომელსაც უკვე ამომწურავ პასუხს გასცემენ, ესე ვთქვათ, ყველა იმ კითხვასთან დაკავშირებით, რაც მათ თავიდან გაუჩნდებათ. მაგრამ ჩემი მოწოდება ესე ვთქვათ, ფერმერების მიმართ, რომ აუცილებლად მობრძანდნენ ფილიალში და გაესაუბრონ უკვე საკრედიტო ექსპერტებს, რომ უკვე დეტალები გაარკვიონ, ესე ვთქვათ, ამ მიმართულებით და ისარგებლონ მართლაც იმ კარგი ერთობლივი პროდუქტით, რაც შევქმნით ბაზარზე Pinka Bank-მა და GPI-მ ერთობლივად. საუბრიდან გამომდინარე, თქვენც დამეთანხმებით, რომ ძალიან მნიშვნელოვანი პროცესია ფერმერის ურთიერთობა ბანკთან, სადაზღვევო კომპანიასთან და სახელმწიფოსთან, რა თქმა უნდა, რა შედეგებზე გადიხართ, გამოცდილებაზე რომ ისაუბროთ და თქვენი დაინტერესება რა არის ამ პროცესიდან, ალბათ საინტერესო იქნება ფერმერებისთვის და ზოგადად თემით დაინტერესებული ადამიანებისთვის. ამაზე სესხების მიმართულებით მე ვისაუბრებ. შარშან, როგორც ნათიამ აღნიშნა წინა კითხვის დროს, ჩვენ აქტიურად თანამშრომლობთ GPI-სთან ერთად და საკმაოდ კარგი პარტნიორული ურთიერთობა ჩამოგვიყალიბდა, ესე ვთქვათ, შარშანდელი სეზონიდან გამომდინარე და სწორედ წელსაც მაგიტომაც გადავწყვიტეთ, რომ კიდე უფრო მეტად აქტიურად გვეთანამშრომლოთ და შეგვექმნა პროდუქტი. ეხლა თვითონ ფერმერებს რო უთხრათ, თუ რისთვის იქნება კარგი, ხო? მე ანუ ხაზი გავუსმევ კიდევ ერთხელ ვისაუბრებ ამასთან დაკავშირებით, რომ ფაქტობრივად ჩვენ ამ პაკეტში ვთავაზობთ რამოდენიმე ტიპის მომსახურებას, ხო? ეს არის აგროდაზღვევის განმადება, ეს არის აგროსესხი სპეციალური პირობებით და ეს არის ფაქტობრივად მოსავლის დაზღვევა. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რადგანაც კიდევ ერთხელ ხაზს გავუსმევ, შარშანაც და შარშაწინაც იყო სტიქიური მოვლენები, რომლებმაც იგივე გამოიწვია მოსავლის განადგურება, ან 100%-ით, ან ნახევარი გაუნადგურა ფერმერს, რომელსაც საბოლოო ჯამში უკვე პრობლემა შეექმნა გადახდასთან დაკავშირებით. აქედან გამომდინარე, თუ უკვე ისარგებლეს პაკეტურად ამ პროდუქტით, ექნება Pinka Bank-ის სესხი, ექნება GPI-ის მოსავლის დაზღვევა, შესაბამისად უფრო მშვიდად გააკეთებს ამ ინვესტიციას და უფრო მშვიდად გადადგოს იმ ნაბიჯს, რომ უფრო მეტად გააფართოვოს თავისი მეურნეობა და განავითაროს იმაზე უფრო მეტად, ვიდრე ეხლა საქმიანობს. დავეთანხმები ირაკლის განვითარებაზე ორიენტირებული ფერმერები არიან, რა თქმა უნდა, ძირითადად ჩვენი კლიენტები, ვინაიდან დაზღვევის გარეშე სამწუხაროდ განვითარებაზე საუბარი ცოტა რთულია, იმიტომ რომ ადამიანს რომელსაც სტიქიების ეშინია, თუნდაც ის განვითარებაზე უკვე ვეღარ ფიქრობს. ამიტომაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ იყვნენ მშვიდად განვითარებაზე, იყვნენ ორიენტირებულნი და ესე ვთქვათ, თავისი ძალისხმევა მიმართონ უკვე
პირდაპირ მოსავლის ასე ვთქვათ თავის მეურნეობის განვითარებას და არა შიშზე. რაც შეეხება კონკრეტულად აი წლიდან წლამდე 2014 წლიდან არის სუბსიდირების პროგრამა აქტიური და ჩვენ რო გვახსოვს GPI Holding-ი თავისთავად პირველივე წელს იყო ჩართული, ჩვენ რო გვახსოვს აი პორტფელი წლიდან წლამდე იზრდება და ემატება ამ დაზღვეული ფერმერების რაოდენობა და რა თქმა უნდა უკვე ძალიან კარგია ჩვენი ესეთი ერთობლივი თანამშრომლობა Finca Bank და GPI Holdings შორის, იქიდან გამომდინარე რომ უკვე ისეთ რეგიონებშიც იქნება ხელმისაწვდომი ეს ვთქვათ დაზღვევა, სადაც აქამდე GPI-ის წარმომადგენლობა არ იყო. მოკლედ მადლობა, მე წარმატებებს გისურვებთ თანამშრომლობაში, ფერმერებს კი თავიანთი საქმიანობის გაზრდას და გამრავალფეროვნებას. რეკლამა აგრო სიახლეებში. დაგვიკავშირდით 577 694102. აგრო სიახლეებში აგრორჩევების დროა. დღეს გაჩვენებთ თუ როგორ უნდა გასხლათ ვაშლის კულტურა და რა მთავარი მახასიათებლებს უნდა მიაქციოთ ყურადღება კულტურის ვარჯის ფორმირებისას. იმისათვის რომ წარმატებული მოსავალი მივიღოთ, ბევრი კომპონენტის გათვალისწინებაა საჭირო. როგორც წესი, მეხილეობაში არ არსებობს ისეთი ფაქტორები, რომელიც ძალიან კრიტიკულია. პრაქტიკულად 5-ვე ძირითადი კომპონენტი, რომელიც აუცილებელია ნორმალური მოსავლის მისაღებად, ეს არის ხვლაფორმირება, განუყიერება, მორწყვა, მცენარეთა დაცვის ღონისძიებები და სარეველების კონტროლი არის ძალიან მნიშვნელოვანი. თუმცა შეიძლება ითქვას, რომ საკმაოდ წამყვანი ადგილი უკავია ხეხილის ხვლაფორმირებას, შესაბამისად დაშვებული შეცდომა, რომელიც შესაძლოა მოხდეს ამ პერიოდში, მისი გამოსწორება საკმაოდ რთულია ხოლმე, ამიტომ ვცდილობთ რომ მაქსიმალური ყურადღება გავამახვილოთ ნორმალურ ხვლაფორმირებაზე. თუ კი 70-იან წლებში, 80-იან წლებში ძირითადად ჯამისებური ფორმირება გქონდა, უკვე დაწყებული მე-20 საუკუნის დასასრულიდან პრაქტიკულად მთელი ვაშლის თანამედროვე ინტენსიური ტიპის ბაღები გადადის ასეთი ტიპის ფორმირებაზე, რომელსაც ჩვენ ვეძახით ცენტრალური ლიდერული ტიპის ფორმირებას. განსხვავებით სხვა ძველი არსებული ხვლაფორმირების სისტემიდან, აქ ჩვენ გვაქვს ერთი კარგად გამოკვეთილი ცენტრალური ლიდერი, აი თქვენ ხედავთ ცენტრალურ ღერძს და შესაბამისად გამოკვეთილი ასევე დედატოტები, რომელსაც ჩვენ პირველი იარუსის ტოტებს ვეძახით. იძლევა საშუალება ასეთი ტიპის ფორმირება მივიღოთ ეგრეთ წოდებული კონუსისებური ფორმა. კონუსისებური ფორმა იძლევა საშუალებას, რომ თითოეული ფოთოლი გაცილებით უფრო აქტიურად და ეფექტურად იყოს მიფიცხებული მზეზე, შესაბამისად მათი მარგი ქმედება გაცილებით უფრო უკეთესია და ამ ფორმატით ხე გაცილებით უფრო პროდუქტიულ, უფრო კარგ მოსავალს იძლევა, ნაყოფების სიმსხო გაცილებით უფრო უკეთესია ვიდრე ჩვეულებრივ შემთხვევაში. გასხლა ფორმირება იწყება, რა თქმა უნდა, დარგვისთანავე. ძირითადი მიდგომა არის დარგვის შემდეგ და როდესაც დავრგავთ ნერგს, იჭრება მეტრი-მეტრ-20-ის სიმაღლეზე. აუცილებლად ხდება მეორე-მესამე კვირტის დაბრმავება, პირველი ცენტრალური კვირტიდან გაზრდილი ტოტი პრაქტიკულად გვაძლევს იმის საშუალებას, რომ მივიღოთ დაახლოებით ასეთი ტიპის ღერძული ფორმა. გასხლის მომენტში ყურადღებას ვაქცევთ პირველად იმას, რომ მქონდეს ერთი გამოკვეთილი ზემოთ მიმართული ტოტი, ამ შემთხვევაში ამას ჩვენ ლიდერს ვეძახით. სხვა ყველა ტოტი, რომლებიც მიმართულია და მათ კონკურენტებს ვეძახით, რეალურად მათი კონკურენტების ამოჭრა ხდება ხოლმე. დარჩენილი ტოტების ეგრეთ წოდებული გამარტივება ხდება, ანუ თითოეულ ტოტზე განტოტების საშუალებას შედარებით უფრო ნაკლებად ვაძლევთ და თითოეული ტოტი ინვითარებს ცალკეულ კარგად გამოკვეთილ ტოტს, რომელზეც თითოეული ნაყოფები არის განლაგებული. პირველი იარუსია მაგალითად აქ უკვე გამოკვეთილი, მეორე იარუსი გვაქვს და შემდგომში განვითარების შემდეგ მესამე იარუსის განვითარებაც იქნება შესაძლებელი. თანამედროვე მეხილეობა, ინტენსიური მეხილეობის მიმართულება ძირითადად არის მიმართული იქითკენ, რომ რაც შეიძლება მეტი რაოდენობის ძირები იყოს ჰექტარზე და ამის ხარჯზე მოხდეს მოსავლიანობის გაზრდა და არაერთ ხეზე მოსავლიანობის ზრდის მხრივ. როგორც წესი, ჯობია რომ ხეს კონდეს სწორი ფორმა, ამიტომ ჩვენ ვხედავთ, რომ აქ დაახლოებით 3-4 ტოტი მიდის ზემოთ. ეხლა აქედან დავტოვებ მხოლოდ ერთ ლიდერს. ანუ პირველი ეტაპი დასრულებულია, ლიდერი გამოჩნდა. ყველა ტოტი, რომელიც
პოტენციურად იყო მისი კონკურენტი მოცილდა და გამოჩნდა ზედაწვერი. და შემდგომში ჩამოვდივართ ქვედა ტოტებზე გასვლასთან დაკავშირებით. აქ მივდევთ ორ პრინციპს. პირველი, ყველა ტოტი, რომელიც ზემოთ არის მიმართული, მათი ან მოცილება ხდება, ან გადაწევა ხდება გვერდზე, ეს ერთი. მეორე, ტოტების გამარტივება ხდება, რომ თითოეულ საყვავილე ტოტზე არ ქონდეს ძალიან ბევრი დატვირთვა. ანუ შემდგომში შემდეგი ოპერაციები ტარდება. საგვჭირდება. ზემოთ არის მიმართული, არ გვჭირდება, ეს გადაწეულია, კარგი ტოტია. შევინარჩუნებთ. ზემოთა ტოტია, არ გვჭირდება. არც ეს ტოტები იქნება სასურველი. ზემოთ მიმართული ტოტია. ესეც ასევე ან შეიძლება მისი დაბმა განხორციელდეს, ან მოჭრა განხორციელდეს. როცა საყრდენი სისტემა გვაქვს, უკეთესია რომ მისი დაბმა განხორციელდეს ვიდრე მოჭრა. შემდგომში, როდესაც ამ ყველა ზემოთ მიმართული ტოტის შემცირება მოხდება, მოუყვებით და ხდება ეგრეთ წოდებულ ძირითად ტოტებზე გამარტივება წვრილი შემოსავი ტოტებისა. ხედავთ, რომ ძალიან ბევრია. ამის ნაცვლად ერთ ცალს დავტოვებთ. ჩახშირებულია. ცალი დარჩა. ეს ტოტი არ არის კარგი. შიგნით მიმართული ტოტები ამოიჭრება. ერთმანეთში გადახლართული ტოტები, რომლებიც არის, ესეც იჭრება. ანუ თითოეულ ტოტზე უნდა იყოს შედარებით უფრო მარტივი მდგომარეობა, ბევრი განტოტო არ უნდა ქონდეს. აქაც მაგალითად ხშირია ტოტების რაოდენობა. შევამცირებთ. ასევე ვცდილობთ, რომ თუ ძალიან დიდი და მსხვილი ტოტია, ჯობია მისი დამოკლებაც, რომ არ დაასუსტოს ჩვენი ცენტრალური ლიდერი. ქვემოთ დაწეული ტოტებიც ასევე მათი დამოკლება მოხდება, ან ამოჭრა მოხდება. ეს ტოტები, რომლებიც გვერდზეა მიმართული, ამებს ხელს არ ვახლებთ, იმიტომ საყვავილე კვირტები გვაქვს. პრაქტიკულად განლაგებული. პრაქტიკულად ამ ხის გასვლა დამთავრებულია. ანუ რა ფორმა მივიღეთ ცენტრალური ლიდერი, ერთი გამოკვეთილი ლიდერი, ტოტები, რომლებიც ყველა გადმოწეულია გვერდზე და იძლევა საშუალებას, რომ მზის ენერგია უფრო ეფექტურად გამოიყენოს და თითოეული ტოტი, რომელიც არის გამარტივებული, მასზე არ არის ძალიან ბევრი სანაყოფე ტოტები, რომ მათი გადატვირთვა არ მოხდეს. ვაშლთან ერთად საქართველოს მასშტაბით საკმაოდ გავრცელებულია ატმის კულტურაც. სხვა ფორმირების რა ფორმები და ხერხები არსებობს კულტურაში და როგორ უნდა მივიღოთ მაღალი მოსავალი. ნახეთ სოფლის მეურნეობის დოქტორის რჩევები მეხილეობის დარგში. სხვა ფორმირება ძალიან საინტერესოა იმ თვალსაზრისით, რომ ყველა თითოეული ხეხილოვან კულტურას თავისებური მიდგომა ჭირდება. თუკი ჩვენ ვაშზე ვისაუბრეთ და იყო ძირითადად ცენტრალური ლიდერული ფორმირება, როცა გადავდივართ სხვა კულტურაზე, შეიძლება აბსოლუტურად განსხვავებული კონცეპტუალურად სხვანაირად უდგებოდეთ ამ საქმეს. ამის კარგი მაგალითია ატმის მაგალითი. თუკი მაგალითად იქ ჩვენ კარგად ვხედავდით და ჩანდა, რომ ვაშლის შემთხვევაში ცენტრალური ლიდერი ყავდა შენარჩუნებული. ანუ ცენტრალური ღერძი, ამ შემთხვევაში პირიქით არის აბსოლუტურად. თქვენ ხედავთ, რომ აქ ცენტრალური ლიდერი ამოჭრილია, ანუ საწყის პროცესში, როდესაც ფორმირება ხდებოდა, ჩვენ პირიქით ამოვჭერით ლიდერი და გავუშვით რამდენიმე დედატოტი. რეალურად ფორმირებას ამ ტიპს ეძახიან ჯამისებური ტიპის ფორმირებას. ჯამისებური ტიპის ფორმირების შემთხვევაში მთლიანად იცვლება მიდგომა. იქ თუ გქონდა ჩვენ ერთი ლიდერი, რომელიც მიდიოდა, აქ ჩვენ გვაქვს რამდენიმე გადაშლილი ტოტი. ზოგ შემთხვევაში ასეთი ტიპის ფორმირებას ეძახიან ხოლმე მულტილიდერულ ფორმირებასაც, ანუ პრაქტიკულად თითოეულია ლიდერი, მაგრამ შიგნით არის განვითარებული. რაც შეეხება ატმის კულტურას, რამდენიმე მიდგომა გვაქვს ერთი ტრადიციული მიდგომა, რომელზეც მე დღეს ვისაუბრებ, ეს არის
მიდგომა, როდესაც პრაქტიკულად ყოველი ახალი სანაყოფე ტოტი, რომელიც მოდის ატამზე, იგი აუცილებლად მოკლდება. გასათვალისწინებელია, რომ ატამს აქვს შემდეგი თავისებურება, რომ ისხავს ხოთ გასული წლის ნაზარდები და შესაბამისად გასვლაც იმ პრინციპზეა დამყარებული, რომ რაც შეიძლება მეტი ახალი ამონაყარი მივიღოთ, რომ მოსავალი გქონდეს. თუ ჩვენ შევხედოთ, აღმოაჩენთ, რომ აქ მაგალითად ძირითადად დედატოტებზე არც ერთი მოსავალი ჩვენ არ გაგვაჩნია. თუ დავათვალიერებდით ვაშლის კულტურას, იქ შევნიშნავთ, რომ აქ იყო ძალიან ბევრი მრავალწლოვანი ტოტები, რომლებსაც მოსავალი ჰქონდა. შესაბამისად, გასვლაც ამაზეა დამყარებული. ვცდილობთ, რომ გადაიწიოს მთლიანად შტამბი, ვაკეთებთ შემდეგ ღონისძიებას, რომ ეს ნაწილი, რაც კი გვხვდება, ტოტები პრაქტიკულად სულ ყველას მათი ამოჭრა და ამოსუფთავება ხდება, შიგნით მიმართული ტოტების გასუფთავება ხდება და ვაძლევთ საშუალებას ტოტებს, რომ გვერდზე გადაიწიოს. შესაბამისად, ყოველი ახალი ტოტი, რომელიც რჩებათ მისი შემოსავი ტოტები, ვტოვებთ მხოლოდ და მხოლოდ კარგად ღონიერ ტოტებს. ეს უნდა იყოს დაახლოებით ფანქრის სიმსხოს ტოტი, რადგანაც კორელაცია არსებობს სიმსხოსა და ნაყოფის ზომას შორის. რეალურად შედარებით რომ მსხვილი ნაყოფების მოსავალს მოგცემს აი ეს ტოტები, რადგანაც ისინი გრძელი იყო თავის დროზე, მათი დამოკლება ხდება, პრაქტიკულად ვეხებით თითქმის სულ ყველა ტოტს და ვამოკლებთ. იდეალურია დაახლოებით 8 კვირტის დატოვება, თუ ეს ღონისძიება მაგალითად არ ჩატარდა, ატამს აქვს მიდრეკილება გარბის ზემოთ და რაც უფრო ზემოთ გარბის ქვედანაწილები შიშულდება და მსმოიარობა ზემოთ ინაცვლებს და რაღაცა გარკვეული პერიოდის მერე ვეღარ ახერხებს ატმის მცენარე, რომ მიიღოს ფესვებიდან საკვები ნივთიერებები, ამიტომ ხმება. ამიტომ ამოცანა შევინარჩუნოთ დაახლოებით 2 მეტრი 2 მეტრი 20 სიმაღლის ფარგლებში ასეთი ტიპის სხვა ფორმირების მდგომარეობაზე. გასვლა აღნიშნეთ, რომ ხდება ჯამის ფორმირების კუთხით, ვეხებით თითქმის სულ ყველა ტოტს. არც ერთი ტოტი არ რჩება, რომელიც დაუმოკლებელი ხდება, რათა მოგცეს საშუალება, რომ ახალი ტოტები წამოვიდეს და შემდგომი წლის მოსავალი გქონდეს. როგორც დარგის სპეციალისტი ამბობს, ნებისმიერი კულტურის გააშენებისას განსაკუთრებული ყურადღება ნიადაგის ანალიზსა და კლიმატურ პირობებზე უნდა გავამახვილოთ. რეალურად ჯიში არის საკმაოდ ძირითადი და მძლავრი ინსტრუმენტი იმისათვის, რომ შედეგი მივიღოთ მეხილეობაში. გასათვალისწინებელია, რომ საკმაოდ დინამიური პროცესია, უკანასკნელი დაახლოებით 2-3 ათეული წლის განმავლობაში უამრავი ახალი ჯიში შემოდის სორტიმენტში, ზოგი იყიდებს თავის ადგილს, ზოგი მაგალითად ცოტა ხნით რჩება სორტიმენტში. უნდა აღვნიშნოთ, რომ პრაქტიკულად იგივე რაოდენობრივი ხარისხობრივი გაუმჯობესება, რაც მეხილეობაში შეინიშნება, პრაქტიკულად ჯიშების დამსახურება. სამწუხაროდ ჯიში არ არის ისეთი ინსტრუმენტი ან რაღაცა მექანიზმი, რომელიც თანაბრად მუშაობს ერთი და იგივე სხვა ადგილებში. ჯიში შეიძლება კარგი იყოს და სადაც 20 კილომეტრის იქით აბსოლუტურად გამოსადეგი არ იყოს. იმის ყველა ქვეყანაში სორტიმენტი, ანუ ჯიშების შემადგენლობა შედგება როგორც ადგილობრივი ჯიშების რაღაცა გარკვეული რაოდენობიდან, ასევე შემოტანილი ჯიშებისას. როგორც წესი, ძველ ჯიშებს ჩვენ რასაც ვაკვირდებით, ეგრეთ წოდებული პლასტიკურობა უფრო მეტი გააჩნია, ანუ რას ნიშნავს? მათი ადაპტაცია პირიქით უფრო ფართოა ვიდრე ახალი შემოტანილი ჯიშებისა. პრობლემა ხდება იმ თვალსაზრისით, რომ პროდუქტი არის ხილის პროდუქტი, ჩვეულებრივი მარკეტინგული პროდუქტია, შესაბამისად კონკურენცია თვითონ ჯიშებს შორისაც და პროდუქტს შორისაც. შეიძლება რაღაცა ჯიში იყოს კარგი, მაგრამ შეიძლება მორალურად იყოს მოძველებული, მიუღებელი იყოს მომხმარებლისთვის და აქცენტს აკეთებდეს სხვა ჯიშზე. აქედან გამომდინარე, ჩვენ ზოგადად ვუდგებით შემდეგნაირად, ყველა ჯიშს გარკვეულწილად საკუთარი ნიშა გააჩნია ბაზარზე. არის მომხმარებელი, რომელიც ითხოვს ძველ ჯიშებს, ადაპტურ ჯიშებს და იმაზე აქვს აქცენტი გაკეთებული, მაგრამ არის გარკვეული ჯიშების რაოდენობა, რომელზეც სხვა აქცენტირება ხდება. გასათვალისწინებელია, რომ თვითონ ხილის არჩევის დროსაც პრეფერენციები წმინდა ასაკობრივ ჭრილშიც განსხვავებულია. როგორც წესი, ახალგაზრდა თაობა უფრო ახალ ჯიშებს ანიჭებს ხოლმე უპირატესობას, ვიდრე მაგალითად ცოტა უფრო უფროსი თაობა. აქედან გამომდინარე, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მოხდეს გადახალისება ჯიშური სორტიმენტისა. ახალი ბაღების გაშენების ტენდენცია შეინიშნება და ეს არის ძალიან მისასალმებელი ტენდენცია და ვფიქრობთ, რომ
განახლება ახალი ჯიშების, ახალი ბაღების, ძველი ბაღების ჩანაცვლებით უფრო აქტიურ პროცესად მიმდინარეობს. მაგრამ თავისთავად უნდა აღვნიშნოთ, რომ როგორც ისევე ყველა საქმეს, ამ საქმესაც ჭირდება თავისი დეტალიზაცია და თავისი ცოდნა. ამ ცოდნის გარეშე რეალურად შედეგი ავტომატურად არ დადგება. თავისთავად ეს ყველაფერი იწყება ნიადაგის ანალიზით. ტარდება ნიადაგის ანალიზი, მერე მიიღება შესაბამისი გადაწყვეტილება ამა თუ იმ კულტურის ადაპტურობის შესახებ. გარდა ამისა, მარტო ნიადაგის ანალიზი როგორც წესი საკმარისი არ არის. მნიშვნელოვანია ასევე კლიმატური პირობების შესწავლაც და გათვალისწინებაც, იმიტომ შეიძლება ნიადაგი იყოს ძალიან კარგი, შესანიშნავი, მაგრამ კლიმატური მონაცემები არ იძლეოდეს იმის საშუალებას, რომ ესა თუ ის კულტურა მოცემულ ადგილზე წარმატებით იყოს მოყვანილი. ამიტომ აქ პრაქტიკულად კომპლექსური მიდგომაა საჭირო. მედია კამპანია ერთად ვებრძოლთ აზიურ ფაროსანას გრძელდება. შეგახსენებთ, რომ მას ჟურნალისტიკის რესურს ცენტრი პარტნიორ მედია საშუალებებთან ერთად ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის EBRD-ის მხარდაჭერით ახორციელებს. მედია პროდუქტის შესაძლოა არ წარმოადგენდეს EBRD-ის შეხედულებებს. გასულ გადაცემაში აგრომობილის სამცხე ჯავახეთს სტუმრობდა. ადგილზე გავეცანით რეგიონში არსებულ ვითარებას და ადგილობრივებსაც გავესაუბრეთ. საზოგადოებისთვის მნიშვნელოვანი საკითხების უფრო მეტი ანალიზისთვის თემაზე მედია საშუალება სამხრეთის კარიბჭემ დისკუსია მოამზადა. ეთერში დარგის სპეციალისტებთან და აგრონომთან ერთად მონაწილეობა ფერმერმაც მიიღო. დისკუსიის მონაწილეებმა აზიურ ფაროსანას გავრცელების არეალზე და მის წინააღმდეგ პრევენციულად განსახორციელებელ სამუშაოებზე იმსჯელეს. შეიძლება 1-2 დაფიქსირებული არის, მაგრამ შეიძლება ითქვას, რომ საშიში არ არის, მაგრამ მოგეხსენებათ შუაფერ მუსკი მიყვება მეურნეობას, მებაღეობას, მეხილეობას და ფაროსანას გამოჩენის შემთხვევაში დიდი ზიანი ექნება მოსახლეობას, ვინაიდან ძირითადი შემოსავალი სოფლის არის როგორც მებაღეობა, ასევე მეფუტკრეობა, პირადად მე აქვს მიყვები მეფუტკრეობას და რა თქმა უნდა ეს ძირითადი შემოსავლის წყარო შეგვიწყდება. დისკუსიის მონაწილეებმა აზიური ფაროსანას წინააღმდეგ ჩასატარებელი ღონისძიებების განხილვისას ფერომონიანი დამჭერების განთავსებაზეც ისაუბრეს, როგორც რუსეთის ეროვნული სააგენტოს წარმომადგენელმა აღნიშნა, მონიტორინგის სისტემების დამონტაჟების პროცესი აქტიურად მიმდინარეობს. პროცესი მიმდინარეობს დღესაც დაახლოებით ნაწილი უკვე დამონტაჟებულია, რასაც შეეხება ამ მუსხის პრობლემას დაურავლისა დღეს ვიყავით და დავამონტაჟეთ ფერომონი. აღსანიშნავია ეგრო თვითონ აზიური ფაროსანა უნდა დაფიქსირდეს მონიტორინგის სისტემაზე და ფაროსანას სახეობები რამოდენიმე არის საქართველოში არის 34 სახეობა და სპეციალისტისთვის ძალიან რთულია ჩაატაროს კლასიფიკაცია ეს არის ჩვეულებრივი ფაროსანა თუ აზიური რომელიც არის მავნებელი. ზუსტად ამისთვის არის მონიტორინგის სისტემა, ფერომონი, რომელიც იზიდავს ფაროსანას და ეს ფაროსანა წებოვანი ფირფიტა, რომელიც სპეციფიური სუნი აქვს და ეს და იზიდავს 12 კილომეტრზე ფაროსანას. ფაროსანა ამ დროისთვის იღვიძება და იწყებს კორწყდებას და ამ შემთხვევაში ყოველ შემთხვევაში გაანადგურეთ. იმიტომ რომ ერთი განადგურებული ფაროსანა ნიშნავს რომ მეორე სეზონისთვის ფაროსანას ვანადგურებთ. დისკუსიის მსვლელობისას საუბარი პრევენციული ღონისძიებების განხორციელებასაც შეეხო, როგორც გადაცემის სტუმარმა აღნიშნა, აღმოსავლეთ საქართველოში მონიტორინგის სისტემების განთავსება პოზიტიური ფაქტია, თუმცა გასულ წელს დასავლეთ საქართველოში განხორციელებულ ღონისძიებებს დაგვიანებულად მიიჩნევს. პრევენცია, რომელსაც სახელმწიფო ახორციელებს უკვე აქტიურად, სხვადასხვა არასამთავრობოებთან ერთად, ძალიან კარგია. დღეისათვის რაც ხდება აღმოსავლეთ საქართველოსთვის ძალიან აქტუალურია. სამწუხაროდ დასავლეთ საქართველოსთვის, როცა უკვე შარშან იყო ასეთი პრობლემა, даже შარშანწინაც იყო უკვე ესეთი პრობლემა, რა თქმა უნდა, ჩემი აზრით ეს უკვე დაგვიანებული იყო. დისკუსიის მონაწილე ადგილობრივმა ფერმერმა თანასოფლებს მიმართა და ურჩია, რომ ფაროსანას აღმოჩენის შემთხვევაში მავნებელი გაანადგურონ, რადგან ერთი განადგურებული ფაროსანა მისი 200 შთამომავლის განადგურებას ნიშნავს. ყველა ვინც ნახავს აუცილებლად ფაროსანას კი არა მსგავსიც რომ იყოს ანადგურებს, იმიტომ რომ ეს თემა რა თქმა უნდა ტელევიზიით და ყველანაირად რომ ძალიან მავნებელია და ყოველს ანადგურებს შესაბამისად მებაღეობას, როგორც გითხარით, მიდიეთ მეფუტკრეობას მიყვებით და ყოველ თუ გაგვინადგურა არანაირი შემოსავალი არ გვექნება. მაგრამ სხვა რაიმე შეწამლა ან ასეთი ლიკვიდაცია ჯერჯერობით არ აქვს ამ მიმართულებით არ გაქვთ ინფორმაცია.
არ გვაქვს კი. თუ კი იქნება ანუ გარკვეული ოდენობა ფაროსანასის შემდგომი ნაბიჯები მერე არის ქიმიური შეწამლა, მაგრამ მარტო იმ არეალისა, სადაც იყო დაფიქსირებული, იმიტომ ჩვენ ანუ მასიურად იმ არეალის იგულისხმება თქვენ თქვით, რომ დაახლოებით 12 კილომეტრში იზიდავს და ანუ 12 კილომეტრს გულისხმობთ დაახლოებით მანძილს მასთან. დიახ, მაგრამ აი აზიური ფაროსანა ეს არის ანუ ბაღლინჯო, რომელიც ანადგურებს მოსავალს, ხო? ანუ იმიტომ ხო, ნაყოფს. იმიტომ აი ამ პერიოდისთვის სანამ არ გვექნება მონიტორინგის შედეგები, ჩვენ არაფერი არ შეგვიძლია ერთადერთი თუ მოსახლე ნახავს ბაღლინჯოს და ჩათვლის რომ ეს ან ფაროსანა, მავნებელი ან ჩვეულებრივი უნდა გაანადგუროს. ადგილობრივი მოსახლეობის ინფორმირების მიზნით დისკუსიები საქართველოს რეგიონულ მაუწყებლებში მომავალშიც გაგრძელდება. აზიურ ფაროსანასთან ბრძოლის თემას მომდევნო გადაცემებშიც დაუბრუნდებით. მავნებელთან დაკავშირებით ნებისმიერი კითხვის შემთხვევაში მოგწერეთ ჩვენი Facebook-ის ოფიციალურ გვერდზე ქართული შრიფტით აგრო სიახლეები. აქვე შეგახსენებთ, რომ მედია კამპანიას ერთად ებრძოლოთ აზიურ ფაროსანას ჟურნალისტიკის რესურს ცენტრი ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკი CBRD-ს მხარდაჭერით ახორციელებს. მედია პროდუქტი შესაძლოა არ წარმოადგენდეს CBRD-ს შეხედულებებს. დღეს კი მიამით გემშვიდობებით. აქვე შეგახსენებთ, რომ ჩვენი დღევანდელი და სხვა ყველა გადაცემების ნახვა შეგიძლიათ ჩვენი Facebook-ის ოფიციალურ გვერდზე ქართული შრიფტით აგრო სიახლეები, აგრეთვე ჟურნალისტიკის რესურს ცენტრის ვებ გვერდზე jrc.gym, სადაც აგრო სიახლეებთან ერთად სხვა ბევრ საინტერესო თემასაც ნახავთ. ნახვამდის.